ინგა, ეს ჩვენი დივანი მოირყა თუ რა ხდება? რა დივანი მოირყა, გოგო, არ გამაგიჟოთ ეხლა. ხო, მართალია, რო დაჯდები, კოჭაობს რაღაცნაირად. დედა, ნუ გადამრიეთ კაცო, ეხლა რა მოარყიე ეს არაჩვეულებრივი მუხის დივანი. ნუ ცოტა წაბნარებიც არის. ეს იყიდა მზიაბებომ კიევში, სანამ მე გავჩდებოდი 3 წლით ადრე. და მოირყა რას ნიშნავს? ალბათ იმას, რომ დივნები ვერ ცოცხლებენ ადამიანებზე დიდხანს. ვაიმე მოდი ეხლა და ამაწევინე ეს დივანი და ნახო რამე ხო არ ჩამოტყდა კაცო. ომარიკო, წადი შენი ჩაიდალია გაგიცივდება იცოდე. მოდი. მოკიდე მიდი ხელი და ავწიოთ. მიდი ცოტა. აუ ჩამწყდა წელი. ვაიმე დივანი კი არა, პარკეტი რა დღეშია შეხედე. დედა ნახე რამ ხელა ღრმულებია რა, გამოხრულია ეს. ე, თხუნელა გვყავს სახლში? რა თხუნელა ვერ ხედავ ჭიას აქვს გამოხრული იატაკი. კარგად კი უმუშავია. რა როგორ უნდა ვიპოვოთ ეხლა ეს? რა ვიცი მე ეხლა როგორ ვიპოვო ეს, მთელ პარკეტს ხო არ ავყრი. რამე რო ვაჭამოთ, რა ვიცი რა ჭამენ ჭიები. პარკეტს და შეგიჭამა უკვე. დე, შენი გაკეთებული ჩაი რო დავალევინოთ. გამაზარი ეხლა აქედან. დედა რა უყო ამას, კაცო, სულ მოусპია. დე, შეხედე, ანა წელს ოთახშიც გაუკეთებია შავი ნახვრეტი. აი შეხედე სკამის ფეხთან. მაჩვენე. ეს ნახვრეტი კი არა. ეს არის სიგარეტით ამომწვარი. ალბათ ჭია მოწია განერვიულებულზე, ხო გაიგო რომ ხვრელები უპოვეთ..